არჩევანი დიდია, ნებისმიერი ფერის, ფორმის და მარკის, მაგრამ მაინც ყველა ერთმანეთს გავს. თავზე დადგმული წარწერით ტაქსი. Ну, როგორ ეხა სკოლა დავამთავრე და სასწავლებელი მივატოვე, რანა მივატოვე და დავიწყე ტაქსაობა პირდაპირ. 40 წლის აბო ანტონიანი 18 წელია ტაქსის მძღოლია. როგორც თავად ამბობს, სწავლა მისი მოწოდება არასოდეს ყოფილა. იმის გამო, რომ მანქანის მართვისთვის არც ინგლისურის ცოდნაა სავალდებულო და არც კომპიუტერის, გამოსავალი სწორედ ამ პროფესიაში ყოვა. სხვა გამოსავალი რო არ არის, იძულებული ხარ ხო გამოხვიდე, რომ პურისტული იშოვა. ჩემი ის იყო ოცნება, რომ ყოფილვიყავი ის არა მძღოლი და სწავლაზე ინტერესი არ მქონია. აი საშოფროზე ვისწავლე. ვიჯექიდან ვსწავლობდი, რომ ამეთვისე. დავით გურამიშვილს ალბათ არ ესიამოვნებოდა საკუთარი დიდაქტიკური ნაწარმოების ახლებული ინტერპრეტაცია რომ მოესმინა, მაგრამ სწავლა მოსწავლეთას ახლა განსხვავებული დასასრული აქვს. ვიცით რომ რა თქმია, სწავლის ძირი მწარი არის კენწეროში ტაქსისტები. აბო ანტონიანისთვის დიდი ხანია მასწავლებლის სიტყვები ჩაინიშნეთ საშინაო დავალება, გზავრის სიტყვებმა რომ გადახვალ გააჩერეთ ჩაანაცვლა, მათემატიკური გამოთვლები ფულის დახურდავებამ, გეოგრაფია ქალაქის მაგისტრალებმა, ვეფხისტყაოსანი კი ანეკდოტებმა. ისე დამთრალა დათასწრეს ხიაროსვი საქმეში ჩარეო. არასდროსიცი ცხოვრება რას გიმზადებს, ამიტომ ყოველი შემთხვევითის მართვის მოწმობა უკვე ავიღე და თუ ოდესმე სამსახურის გარეშე დავრჩები, გამოსავალი უკვე ნაპოვნია.